იყავი ჭკვიანად. ხო? და სმენა გქონდეს მასწავლებისკენ. არ იცელქო? მშობლის დარიგება შეუცვლელია. თუმცა რეფორმა ამ ერთ სურათშიც კი ბევრს შეცვლის. ბორბლიანი ჩანთა ბავშვს აღარ დასჭირდება, რადგან წიგნების მოცულობა მცირდება და არც მოდურ ჩაცმაზე მოუწევს ზრუნვა, რადგან სასკოლო ფორმა ექნება. ვფიქრობთ, რომ ფორმის შემოღება იქნება მნიშვნელოვანი და სემესტრული სახელმძღვანელოები დაუბეჭდოთ, რაც რა თქმა უნდა საშუალებას მისცემს მოსწავლეებს, რომ უფრო ნაკლები სიმძიმის ჩანთა ატარონ სკოლაში. რეფორმა, რომელიც ყოველ მხრივ და ღრმა კვლევას ეყრდნობა, სასკოლო პირობებს მკვეთრად აუმჯობესებს და განათლების საერთო სისტემასაც მყარს საყრდენს უქმნის. 8 ძირითადი გამოწვევა, რომლის წინაშე დგას ზოგადი განათლების სისტემა და მის საფუძველზე არის განსაზღვრული 8 პასუხი ამ გამოწვევებზე. თუმცა მთავარი ამ გამოწვევათა წყაროს დადგენა იყო და ეს პრობლემაც გადაიჭრა. პირველ წყაროც დადგინდა. ფაქტორი ჩვენ გამოვავლინეთ, რომ იყო ზოგადი განათლების ეროვნული მიზნების დოკუმენტი, რომელიც ჯერ კიდევ 2004 წელს იქნა მიღებული, მთლიანობაში იყო გაჯერებული ლიბერალური ღირებულებები. ძირითად ფასეულობებად ეროვნული ღირებულებები განისაზღვრა პატრიოტიზმის სულისკვეთების აღზრდა ახალგაზრდებში, სამშობლოსადმი და სახელმწიფო ინსტიტუტებისადმი პატივისცემა და ბმა. ამ ამოცანის ფარგლებში და რეფორმის შედეგად სწავლა სკოლებში ამიერიდან ეროვნული ჰიმნით იწყება, რასაც ყველგან ენთუზიაზმით ხვდებიან. ეს არის ის, რომელსაც აბსოლუტურად განსხვავებული მუხტი მოაქვს. მუხტი, რომელიც მხოლოდ საქართველოს ჰიმნის მოსმენით შეიძლება მიიღო და ჩვენ ასე ვიწყებთ ყოველ ახალ სასწავლო დღეს. და ეს ღირებულებითი განათლების მხოლოდ ერთი ელემენტია, რომელიც არაერთ პროგრამას მოიცავს და ბავშვი მათ პირადი სურვილით ირჩევს. ეს იქნება თავდაცვის გაკვეთილების, იქნება რელიგიის ისტორიის ფაკულტატური საქმის ჩემოდანა თუ სხვა. არის ის კომპონენტი, რომელიც ღირებულებით განათლებას აძლიერებს და საბოლოო ჯამში ვღებულობთ მოქალაქეს, რომელსაც აქვს თავისი ხედვა, თავისი მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა. დავიწყეთ ღირებულებითი განათლების ფაკულტატური ჯგუფების ორგანიზება საპატრიარქოსთან ერთად და საპატრიარქოს მიერ წარმოდგენილი სულიერი მამები, რომლებიც გადამზადდნენ მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის მიერ. ეროვნული გამოფხიზლების ფონზე საბჭოთა იმპერიის ნანგრევებზე რელიგიის სკოლებში სწავლებას საფუძველი გასული საუკუნის 90-იანებში ჩაეყარა და მაშინაც პოპულარული იყო. თუმცა გარედან მართულმა ნაცმოძრაობამ მოგვიანებით ეს პროგრამა გააუქმა. 2004 წლიდან ჯერ არჩევნებში გადაიტანეს და მე საერთოდ გააუქმეს ეს საგანი. мотивация რატო გაუქმდა არ იყო. და რამდენიც არ ვეცადეთ მე ვერაფრით ვერ ხდებოდა. წლები გადიოდა, მინისტრები იცლებოდნენ, მაგრამ დალაშიც შემოდა ეს დამოკიდებულება. Deep State-ის საფრთხეს ხედავდა, რომ რელიგიის სწავლება ბავშვებში ეროვნული ღირსების გრძნობას აღვივებდა, რაც მათ დემორალიზაციასა და მართვაში ხელს შეუშლიდა. ამიტომაც ცნობილი ფორმულით ნაცმედიას ის პრორუსულად გამოაცხადებინა. აიგივებენ ერთმანეთთან ორ რაღაცას, იდენტობას, ქართულ იდენტობას, ანუ ეროვნებას, როგორც ქართველისას და ასევე მართლმადებელ რწმენას. რატომ მოხდა ეს? აიხსნება საბჭოურობის პრობლემით, ვინაიდან საბჭოთა კავშირი მოგეხსენებათ იყო მონოიდეოლოგიური იმპერია. მასწავლებელი, რომელიც ასრულებდა კომუნისტური იდეოლოგიის შემტანის ცველის ფუნქციას სკოლაში, ახლა უკვე მართლმადებლობას პოლიტიკურ ნაციონალურ კონტექსტში გააზრებულ მართლმადებლობას თავაზობს როგორც ცენტრალურ ფუნდამენტურ იდეოლოგიას. ანუ მართლმადიდებლობა მარქსიზმს გაუტოლეს და როგორც საბჭოთა რუდიმენტი სკოლებში ახალი ლიბერალური დისციპლინებით ჩაანაცვლეს. პირველი საგანი იყო ამერიკათმცოდნეობა, თუმცა რელიგიათმცოდნეობაც შევიტანოთ მაშინ არჩევნით ბლოკში მაინც. არ იცით საკმარისი იყო ისტორიაში ხო ისწავლება რელიგია.
არის რელიგია არის სწავლება. ფაქტის კონსტატაცია ხდება, რომ ის იყო ქრისტიანობა, ის იყო მაჰმადიანობა. რელიგიის ხსენება ქართული ლიტერატურის გაკვეთილებზეც აიკრძალა. პედაგოგებს განუმარტეს, რომ შუშანიკი სარწმუნოებას კი არა, გენდერულ პოლიტიკას იცავდა. ერთგან გვხვდებით მაგას კვლევაში, რომ ვერ ვასწავლი შუშანიკის წამებას მართლმადიდებლობის გარეშე, ხომ? შეიძლება ისწავლებდეს გენდერულ კონტექსტში. კიდევ რამდენიმე წელი და Deep State-ის მარიონეტი ნაცრეჟიმი შუშანიკს ტრანსგენდერიზმის მცველად გამოაცხადებდა. მანამდე კი სკოლებში LGBT პროპაგანდას გაუხსნა კარი, რომელიც ქართულმა ოცნებამ ხალხის მხარდაჭერით მტკიცედ ჩარაზა. იყო მაგალითი ელტონ ჯონთან დაკავშირებით, მანამდე ვერ გახტაო ბედნიერიო, სანამ დეივიდს არ გაჰყვა სოლადო. თავხედური პროპაგანდის მეტი მაგალითი რა გნებავთ? ამას მოჰყვება პირველ რიგში უზარმაზარი ფული. მილიონები და ასეული მილიონები კი არა, მილიარდებით ფული, რომ ამის დანერგვა მოხდეს სხვა ქვეყნებში და იწყება ზეწოლა ხელისუფლებებზე. მათ შორის Deep State მედიით, რომელიც ტრანსგენდერ თინეიჯერებს ჭეშმარიტ ევროპელებად წარმოაჩენს, ხოლო ბიბლიას პროგრესის მტრად. როგორც კი ბრიუსელიდან თავს მოხვეული ასეთი განვითარება ქართულმა ოცნებამ კანონით აღკვეთა, ევროკომისარმა საპროტესტო წერილი აფრინა. არ მიიღოთ ლგბტ პროპაგანდის საწინააღმდეგო კანონი. ბავშვებისთვის ერთნაირ სქესიანთა ურთიერთობების შესახებ ინფორმაციაზე წვდომის შეზღუდვა, რომელიც მხოლოდ სექსუალური ორიენტაციით არის ნაკარნახევი, არ შეესაბამება კონვენციის მე-10 მუხლს. ერთნაირ სქესიანთა ურთიერთობის თან დაკავშირებით, ასე ვთქვათ, ინფორმაციის მიწოდება და ამის სასწავლო პროგრამაში ყოფნა არის ნორმალური, არ ვიცი, და ეს არის გამოხატვის თავისუფლების ნაწილი. ჩვენთვის არ არის ეს ნორმალური. ამიტომ ჩვენ რა თქმა უნდა გვექნება ამაზე ჩვენ ევროპელ კოლეგებთან საუბარი. საუბრამდე საქმე არ მისულა. ბრიუსელმა პირდაპირ გადატრიალების სერიები დააფინანსა. ზედ კი დეზინფორმაციული შეტევა და სანქციები დააყოლა. ახლად დასახულ განათლების რეფორმას კი მეხუთე კოლონის ძალაგამოცლილი აქციები დაუპირისპირა. ცდილობენ მასწავლებლების, მშობლებისა თუ მოსწავლეების ხმა ჩაახშონ. სანქციები გამოუწერონ მედიას, მაგრამ საქართველოს ვერ ერევიან. ბოლო 1 წელია, რაც შევიტანეთ სკოლებში ღირებულებითი განათლება და სრული ბუმია სკოლებში. ეს არის ჩვენი საპატრიარქოსა და განათლების სამინისტროს ერთობლივი პროდუქტი. ეს არის ის გზა, რომელსაც რეალურად ჩვენ გავყავართ ნამდვილად იმ თავარ მიზნამდე, რომელსაც ზოგადი განათლების ეროვნული მიზნები გვიწესებს. ზუსტად ისე, როგორც ტრამპის ადმინისტრაცია იწყებს ამერიკული სკოლების გარდაქმნას. ერთი თვე, რაც დაწყებით კლასებში იქ ტრანსგენდერის სექსმუშაკები სასულიერო პირებმა ჩაანაცვლეს და LGBT ჰიმნის ნაცვლად სახელმწიფო ჰიმნს მღერიან. ვიდეოში მონაზვნის უკან მშობლების შემთხვევით არ დგანან. ეროვნული სკოლის ახალ კონცეფციაში მათი როლი წამყვანია და ამ მხრივად საქართველოსა და ამერიკის სამთავრობო ხედვა ერთნაირია. ბავშვი სასკოლო პერიოდის განმავლობაში ორი მიმართულებით აღზრდას ექვემდებარება, ეს არის საკუთარი ოჯახი და ეს არის სკოლა, სადაც თითქმის ნახევარ დღეზე მეც ატარებს. ამიტომ რაც უფრო კოორდინირებული იქნება ოჯახისა და სკოლის საქმიანობა, მით უფრო შედეგზე ორიენტირებული და ეფექტიანი იქნება მთელი ის ძალისხმევა, რომელსაც როგორც ოჯახი, ასევე სკოლა ახალგაზრდების აღზრდაში დებს. ამ ახალი მიდგომით მშობლის მაღალი ავტორიტეტი სკოლის ინტერესი ხდება და ამის ხელშეწყობაც ადრეულ ეტაპზევე იწყება. სკოლა მშობელი კოორდინირებულად უნდა მოქმედებდნენ, რადგანაც ორიენტიერი ამ წუთას არის ბავშვი, ჩემი შვილები და მე რა თქმა უნდა თანამშრომლობდი აბა რა სკოლასთან, როგორც მშობელი.
პირდაპირ კავშირში ვარ სკოლასთან, ჩემი შვილებიანა. დავიწყეთ სრულიად ახალი პროექტი მინისტრის შეხვედრა მშობლებთან, სადაც ვიხილავთ მიმდინარე რეფორმის საკითხებს და ასევე ვაიდენტიფიცირებთ, რაოდენ მნიშვნელოვანი და დიდია მშობლების როლი რეფორმის განხორციელებაში. ოჯახის როლის წინ წამოწევას ემსახურება სკოლებში ქართულ ფოლკლორზე აქცენტირებაც, რომელიც ოჯახურ კავშირებსა და ტრადიციებს უსვამს ხაზს და ამავდროულად ორგანულად ერწყმის სასწავლო პროგრამასაც. მალამაზი ბაჩაჩები ვინ მოგიტანაო ჩემმა დედამ მან მომიტანაო დიდი მადლობა რომ სასკოლო საზოგადოებას რამხელა მნიშვნელობას ვანიჭებთ უკვე მე მგონი ხაზგასმულია რადგან თავად მინისტრი მუდმივად ხვდება მშობლებს ხდება სასკოლო საზოგადოებას მასწავლებლებს უზიარებს ამ სიახლეებს რომელიც ჩვენ გვაქვს და რაც ყველაზე მთავარი არა მხოლოდ უზიარებთ ვიღებთ უკავშირებს და ამ უკავშირების მიხედვით მერე შემდგომ ნაბიჯებს ვდგამთ. განსაკუთრებული საჭიროების მოსწავლეთა შემთხვევაში მშობლის ჩართულობის ეფექტი კიდევ უფრო მატულობს. შესაბამისად, ის სპეციალური განათლების მოდულის ღერძია. ინკლუზიური განათლება კი რეფორმის ფოკუსი. მეშვიდე გამოწვევა ეს არის სასწავლო პროცესის ინკლუზიურობა. დღეს მთავარი გამოწვევა არის ის, რომ არ ყავს საკმარისი რაოდენობის სპეციალისტები, ყველა მასწავლებელი, ვინც კი სასკოლო ცხოვრებაში არის ჩართული, უნდა ფლობდეს ყველა იმ უნარჩვევას, რაც დაკავშირებულია ინკლუზიურობის პროცესის განხორციელებასთან. ინკლუზიური განათლება პედაგოგიური სტანდარტის განუყოფელი ნაწილი ხდება და ეს კიდევ უფრო მეტად აძლევს შესაძლებლობას სამინისტროს კიდევ უფრო მეტად გაამახვილოს ყურადღება ნებისმიერი მასწავლებლის გადამზადების კუთხით და პროფესიული მომზადების კუთხით ინკლუზიური განათლების მიმართულებით. პროცესში ებმება მანდატური სამსახურიც, რომელსაც ინკლუზიური განათლების ხელშესაწყობად სპეციალიზებული ცენტრი დაემატა. მანდატური სამსახურის ერთ-ერთ ძირითად მიმართულებას ინკლუზიური და სპეციალური განათლების მხარდამჭერი ცენტრი წარმოადგენს 720 საჯარო სკოლაში. ორ კერძოსა და ერთ პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებაში არის წარმოდგენილი, რასაც 1800-მდე მანდატურით ემსახურება. და ეს რეფორმის მხოლოდ სასტარტო ციფრებია, რომელიც სწრაფად გაიზრდება. მიზანი მოსწავლეთა მეტი უსაფრთხოებაა, რასაც ახლა ინკლუზიური სწავლების ხელშეწყობაც დაემატება. გეგმავთ მანდატურის სამსახურის საქმიანობის კიდევ უფრო გაზრდასა და გაფართოებას, როგორც რაოდენობრივ კონტექსტში, ასევე დაფარვის არეალში და რა თქმა უნდა, ამ სამსახურს აქვს თავისი ძალიან განსაკუთრებული და მნიშვნელოვანი სპეციფიკა, რომელიც უზრუნველყოფს მაქსიმალურად უსაფრთხო გარემოს არსებობას სკოლაში. ბიუჯეტი ყოველწლიურად მზარდია 101 მილიონს აჭარბებს და ჩვენ ასევე გვაქვს ფინანსური ვაუჩერული დაფინანსება შშმ-ს როგორც მოსწავლეებისთვის, ასევე პროფესიული სტუდენტებისთვის და მსმენელებისთვის. გაზრდილი დაფინანსების ფარგლებში მანდატურის სამსახურს ფსიქოსოციალური ცენტრიც დაემატა, სადაც ბავშვებს და მშობლებსაც კონსულტაციას და ტრენინგს სთავაზობენ და ინდივიდუალურ სასწავლო რეჟიმს განუსაზღვრავენ. განხორციელდა 300-მდე ბავშვთა და მოზარდთა ჯგუფური თერაპიული მომსახურება და მშობელთა კონსულტირება. ამავე ცენტრის საქმიანობის ფარგლებში სასკოლო ინტერვენციის მიზნით განხორციელდა 4000-მდე ვიზიტი ოჯახში. ეს პროცესი არა მხოლოდ ინკლუზიურ განათლებას, პროფესიულ მომზადებასაც მოიცავს ბავშვების შემდგომი დასაქმების მიზნით. პროფორიენტაცია და პროფმომზადება სასკოლო რეფორმის ერთი მთავარი ფოკუსი ხდება. ვინო აუცილებლად უნდა დაასხათ ისევ ეტიკეტი იყოს სტუმრისკენ. ეს სკოლაში ინტეგრირებული სარესტორნო მომსახურების კურსია, რომელსაც მოსწავლეები სასკოლო საგნებთან ერთად გადიან. შესაბამისად, აირჩევენ თუ არა უმაღლეს განათლებას, საჭიროების შემთხვევაში ამ პროფესიით მარტივად დასაქმდებიან. მე ვასწავლი 2013 წლიდან კოლეჯში, პროფესიულ კოლეჯში კაიროში და იქ მოდიოდნენ ბავშვები მე-9 კლასის ბაზაზე, მათ შანსი აღარ ჰქონდათ, რომ თქვათ სრული განათლება მიეღოთ. ეს შანსია მოსწავლისთვის პარალელურ რეჟიმში დაეუფლოს როგორც პროფესიას, ასევე ატესტად. პირველი შეიკეთდება ესპრესო. ხდება. და შემდეგ ამოყავს. ამოყავს რძე. ცივი რძე, ხო? ცივი უნდა იყოს რძე, კარგად ამოვიდეს. მანდ ხდება, მანდ მოდის ორთქლი შეამოწმენ. კი ბატონო. ნელი ნაკადით ვასხავთ ზიან ძეს.
ინტეგრირებულ პროფსწავლებაში ჩართვამდე სკოლა მშობელთან გადის კონსულტაციას და პროფესიის არჩევაც მშობლისა და მოსწავლის ერთობლივი გადაწყვეტილებით ხდება. როდესაც საუბარი არის მოსწავლეთა პროფორიენტაციაზე, ბუნებრივია კონსულტაციები უნდა შედგეს მშობლებთან, რადგანაც უნდა მივიღოთ გადაწყვეტილებები, თუ რა მიმართულებით, რა ინტერესები აქვთ ბავშვებს და როგორ შეიძლება უკეთესად განმავითაროთ მათი უნარები პროფესიული მიმართულებით. აქ როგორც თქვენ ხედავთ, პრაქტიკული ოთახებია მოწყობილი და ჩვენი პრაქტიკოსები თავიანთ თეორიულ და პრაქტიკულ ცოდნას უზიარებენ ჩვენ მოსწავლეებს და პრაქტიკულად აჩვენებენ თუნდაც ყავის მომზადებას, თუნდაც რესტორანის მომსახურების სხვადასხვა სტანდარტებს. პროფესიის არჩევანი ფართოა. მხოლოდ ერთი სარესტორნო კურსის ფარგლებში ოფისტას, მიმტანისა თუ ბარმენის პროფესიებს გარდა ისწავლება რესტორნის მენეჯმენტი, ფინანსური აღრიცხვა, მომარაგება თუ კრიზისული სიტუაციების მართვა. როდესაც ყველაფერი გავიგე ამ პროექტის შესახებ, გადავწყვიტე, რომ ძალიან პერსპექტიული იყო და პირველ რიგში რაღაც ახალი იყო, რისთვისაც ძალიან მინდოდა. არ მომიწევს ძალიან ბევრი ფიქრი იმ ფაქტზე, თუ რა შეიძლება გამოვიდე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი არჩევანი არის გარეთ. ეს იმაშინს რომ შემიძლია ჩემი ინდივიდუალიზმი გამოვავლინო და ჩემი აზრით ეს აუცილებელიც კი იყო, რომ მომხდარიყო. მენიუს სტრუქტურა, მენიუს სახეები და მენიუს ტიპები. თუ წვეთი ჩამოდის, ეს წამოვა ასე და ეს საშუალებას მისცემს, რომ არ დავარდეს წვეთი სუფრაზე. ანუ ასე თუ ეს პროგრამა არ არსებობდა, უდიდესი ალბათობით უნივერსიტეტში გავაგრძელებდი ბიზნესის გზას. და როგორც კვლევა მაჩვენა, 5 წლიანი სწავლებით მოპოვებული დიპლომით სამსახურს ვერ მოძებნიდა, დროსაც დაკარგავდა და სწავლაში გადახდილ ფულსაც. არა, მოიცა? აი ასე და ეს თითია. კი ბატონო. ხო, აქვე მოაწერენ, თუ აი ნახე დაგესხა. სკოლაში ინტეგრირებული პროფესიული კურსი მხოლოდ ერთი საფეხურია და ცალკე აღებული ის საერთო წარმატებას ვერ მოიტანს. რეფორმის გამარჯვებას ყველა საფეხურის ერთიან კონცეფციაში ინტეგრაცია სჭირდება. ჩვენი გამარჯვებაც იქნება მხოლოდ მაშინ, როდესაც განათლების სისტემა შეძლებს, რო თქვას, რომ განათლების საფეხურებს შორის მე მაქვს ბმა. სკოლამდელი განათლება უნდა ესაუბრებოდეს ზოგად განათლებას, ხოლო ზოგადი განათლება იძლეოდეს იმის შესაძლებლობას, რომ შიგნით ჩაინტეგრირებულ ჩაშენებული პროფორიენტაციის ზუსტად იცოდეს ჩვენმა ახალგაზრდამ, რომელი მიმართულებით უნდა წასვლა. ეს არის პროფესიული განათლების მიმართულებით თუ უმაღლესი განათლების მიმართულებით. შესაბამისად, მოსწავლესა თუ სტუდენტს საზრუნავად მხოლოდ სწავლაზე კონცენტრირება რჩება და ამას განათლების ნგრევას უწოდებს მეხუთე კოლონა. არ ახსოვთ, რომ მხოლოდ მე-9 წელს და ისიც ყველაზე ხელმოკლე ოჯახებს მისცეს სასკოლო წიგნები უფასოდ, რაც რეფორმის ტრიუმფად გამოაცხადეს. ასეთი იყო ბრიუსელში დაწერილი განათლების რეფორმა. საჯარო სკოლების სოციალურად დაუცველ მოსწავლეებს სახელმწიფოები უფასოდ გადაეცემათ. სასწავლო წრის დაწყებამდე წიგნებს უსასყიდლოდ ქალაქში სულ 8800-მდე მოსწავლე მიიღებს. ხელა სტიმულია ბავშვებისთვის, ხო არ არსებობს, რომ კარგად ავისწავლონ და ეს თხი არ დაამახსოვრდეთ მთელი ცხოვრება. ეროვნული რეფორმის ფარგლებში კი განათლების ყველა ელემენტი უფასოა და მთავარი ფოკუსი ახლა ხარისხზე გადადის. ისეთი ენით იყო ეს სახელმძღვანელოები გადმოცემული რიგ შემთხვევაში, რომელიც ბავშვს უმდაბლებს თვითშეფასებას, ანუ უღივებს იმ განცდას, რომ მას არ შეუძლია ამ მასალის ათვისება, არ შეუძლია ამ მასალის გაგება. მე თვითონაც ვაწყდები ისეთ პრობლემებს, რომლებიც ჩემთვის გაუგებარ ენაზე არის დაწერილი და ასე რომ არ მიკვეთ თუ ბავშვებს რამე უჭერთ. ჩემი შვილების საგნის სახელმძღვანელოებში, როდესაც ჩავიხედა, აშკარად ვფიქრობ, რომ ცოტა გართულებული ენით არის გარკვეული დისციპლინები ჩაწერილი და შეუსაბამობებასაც წავაწყდი. რა თქმა უნდა, გადასახედია პროგრამა ჩემი აზრით. და არა მხოლოდ სახელმძღვანელოს სირთულის გამო, არამედ იმიტომაც, რომ პროგრამულ საკითხებს ხშირად არასრულად მოიცავს და ამას მოსწავლე ეროვნულ გამოცდებსა თუ სასკოლო ოლიმპიადაზე ხვდება. ხშირ შემთხვევაში წარმოქმნილი მასალა არის უფრო ფრაგმენტული ხასიათის, არ არის ისეთი სიღრმისეული, როგორიც საჭიროა და რაც მთავარია, ყოველთვის ვერ პასუხობს იმ პროგრამას, რომელიც ეროვნული გამოცდების პროგრამით არის აქცენტირებული. სასკოლო ტურებში, როდესაც ჩემი შვილები იღებდნენ მონაწილეობას, ჰქონდათ უკმაყოფილების განცდა იმისა, რომ იყო რაღაცა საკითხები, რომლებიც არ ქონდათ გავლილი და ვფიქრობ, რომ ყველა სკოლამ ერთი საკითხი უნდა გაიაროს. წლების განმავლობაში ნაც რეჟიმთან შეზრდილმა საგამომცემლო ბიზნესმა თითო საგანში უამრავი და ძალიან ძვირი წიგნების ბეჭდვით დიდი ფული იშოვა.
ოჯახებს უბრალოდ სხვა არჩევანი არ ჰქონდათ, უნდა ეყიდათ. თუმცა ფასს გარდა, პრობლემა სახელმძღვანელოების შინაარსიც იყო. 20 წელზე მეტი არის, რაც თავისუფალი ბაზრის პირობებში ჩვენ მივეცით საშუალება ავტორთა ჯგუფებს შეემუშავებინათ კონკრეტული სახელმძღვანელოები, გაევლოთ გრიფირების პროცედურები და შემდგომში ამ სახელმძღვანელოებით მომხდარიყო საგანმანათლებლო პროცესების წარმართვა. თუმცა ამ ყველაფერმა დაგვანახა ის, რომ ერთი და იმავე კლასში, ერთი და იმავე დისციპლინაში ბავშვები სხვადასხვა სკოლაში სხვადასხვა სახელმძღვანელოებით სწავლობენ. ამიტომ განათლების მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტრომ გადაწყვიტა, რომ ერთ კლასში, ერთ საგანში უნდა იყოს ერთი სახელმძღვანელო. ერთიანი სახელმძღვანელოების სისტემა ერთ-ერთი ყველაზე ვფიქრობ გამართლებული მეთოდია კომუნიკაციისთვის, თუნდაც სკოლებს შორის ურთიერთობებისთვის, ანუ ერთიან სტანდარტს შექმნის ერთიანი სახელმძღვანელოების სისტემა მთელი ქვეყნის მასშტაბით. 2026 წლის 15 სექტემბრიდან რიგი სახელმძღვანელოები რიგ დისციპლინებში სრულად ახალი ექნებათ ჩვენს მოსწავლე ახალგაზრდებს და 2028 წლის 15 სექტემბრისთვის გვაქვს დაგეგმილი, რომ ყველა საფეხურზე ფუნდამენტურ საგანში უკვე ახალი სახელმძღვანელო იქნეს წარმოქმნილი. და განათლების რეფორმასაც მშობელი თუ მასწავლებელი მხარს ერთნაირად უჭერს. ზოგი კი უმღერს კიდეც. ახლა დროა აჩამოვჭეთ რეფორმებს რა დროა რეფორმებს რომ არ ჩამორჩნენ, მასწავლებლებს განსაკუთრებული ძალის ხმევა მართებთ. ბრიუსელიდან დანერგილი პროგრამები არაეფექტიანი გამოდგა და ყველა საერთაშორისო კვლევით საშუალო პედაგოგიური დონე ქართულ სკოლებში ძალიან დაბალია. შესაბამისად, ახალ ავტორიზაციას საჭიროებს. ავტორიზაცია ითვალისწინებს არა მხოლოდ მასწავლებლების, სკოლის ადმინისტრაციის ჩართვას შიდა ხარისხის უზრუნველყოფაში, არამედ თავად მოსწავლეების და ასევე მშობლების. პროფესიული განვითარება არის სავალდებულო ყველა მასწავლებლისთვის. ამჟამად მიმდინარეობს კვლევა მასწავლებლების ინდივიდუალური საჭიროებების დადგენის მიმართულებით, რასაც შემდგომ უნდა დაეფუძნოს ცენტრის მიერ განხორციელებული პროგრამები. იქნება ეს ტრენინგები, კოუჩინგი, იქნება ეს საგანმანათლებლო რესურსების შექმნა და შეთავაზება. ფიზიკა და სხვა ფუნდამენტური საგნები ამიერიდან სასკოლო განათლების ღერძი ხდება. რისი საჭიროებაც გასულ წლებში სასწავლო პროგრამის მეორადი საგნებით გადატვირთვამ გამოიწვია. შესაბამისად, მნიშვნელოვანია გამოცდილების გადაღება იმ სკოლებიდან, სადაც სწავლების ეფექტიანი პრაქტიკა უკვე არის. ამადით მოდით დაგვანახე შენი მოდელი. და კარგად, აბარემოთ რა. იმათო შენ ხო მოდელების აგებინებო. ნახე და კარგად მომზადებია ტექნიკურად ძალიან გამართულად. წყვილი ფილტრები გაუკეთები. აქედან რომ ჩავბერავთ, ფილტრების წინო ხარი იბერება და მას ეს ფუტისავით იბერება. აბა რა იხარ ხამარ. სწავლების ეფექტიანი მოდელების გასაზიარებლად იქმნება ელექტრონული პლატფორმა, რომელზეც ქვეყნის მასშტაბით ყველა მასწავლებელს ექნება წვდომა და კოლეგების საუკეთესო გამოცდილების გაზიარების საშუალება. სადაც მასწავლებლები ერთმანეთს გაუზიარებენ თავიანთ მოსაზრებებს, გაუზიარებენ მათ მიერვე შექმნილ საგანმანათლებლო რესურსებს, მიიღებენ უკავშირს ამ რესურსებთან დაკავშირებით და საბოლოოდ ცენტრის საგნობრივი ექსპერტები მოახდენენ მათ მიერ მასწავლებლების მიერ შექმნილი რესურსების ვალიდაციას და გაზიარებას ფართო სასკოლო საზოგადოებისათვის. რესურსები არის სხვადასხვა ფორმატის, ეს არის ტექსტური, ეს არის ვიდეო, აუდიო. ჩაავიდეს ქინძის თავის ოდენა პატარა ნატრიუმი და ნახეთ როგორ ცელქობს ნატრიუმი აქეთ-იქით დარბის. ისეთი დიდი ენერგია გამოიყოფა, რომ ცეცხლი ეკიდება. როგორ ჩავწეროთ ნატრიუმი? კი ბატონო. რესურსებით უზრუნველყოფის მეორე ეტაპი შემოწმებაა. რამდენად სრულად და სწორად მოხდა ამ რესურსების გამოყენება და ნერგვა, რასაც არა სადამსჯელო, არამედ გამოსწორებაზე ორიენტირებული ხასიათი ექნება. ხარისხის ცენტრი, გარე ხარისხის შემფასებელი შედის სკოლაში საკუთარი ექსპერტების მეშვეობით, აიდენტიფიცირებს იმ გამოწვევებს და პრობლემებს, რომელიც სკოლას აქვს. ანუ ხარისხის, გარე ხარისხის უზრუნველყოფმა უკარნახა თავისი გამოწვევების სკოლას, როგორც ორგანიზმს და სკოლა იწყებს საკუთარი შიდა ხარისხის შექმნას. ვიზე დაყრდნობით უნდა შექმნას შიდა ხარისხი, რასაკვირველია საკუთარ მასწავლებლებზე დაყრდნობით. და მინდა გითხრათ, რომ
მოხალისე მასწავლებლებიც ყავს უკვე რამოდენიმე, რომელიც დაინტერესებულია ამ საკითხით და პირველივე ეტაპზე ვგეგმავთ, რომ ამ ზაფხულის პერიოდში აქტიურად გამოვიყენოთ ახალი კარიერული წინსვლა, წინსვლის სქემა და დაინტერესებული პედაგოგები ჩავრთოთ და განვახორციელოთ, ანუ ვაპირებთ, რომ პირველი მერცხლები ვიყოთ ამ საკითხში და აუცილებლად ხელი შევუწყოთ, რაც ჩვენზეა დამოკიდებული. ერთი, რაც უკვე შესწავლილია და გამოვლენილი, მე-12 კლასის დაბალი ეფექტიანობაა. სკოლის ეს საფეხური ბევრგან ფორმალობად არის ქცეული. ბავშვები გაკვეთილებზე აღარ დადიან, რადგან არჩეული სპეციალობით უმაღლესისთვის ემზადებიან. ამიტომ გადაწყდა, რომ სარეპეტიტორო მომზადების ნაწილსაც სახელმწიფო ასევე თავის თავზე აიღებს. 12 კლასელები აირჩევენ მათთვის სასურველ 3 ან 4 საგანს და მთელი წლის განმავლობაში გაზრდილი საათებით სიღრმისეულად გაევლიან ამ საგნის სწავლებას, რაც მათ მისცემს შესაძლებლობას, რომ სრულად იყვნენ მზად ეროვნული გამოცდებისთვის და ღირსეულად დაძლევენ ეროვნული გამოცდები სკოლაში შეძენილი ცოდნით და არა სკოლის გარეთ დამატებით მიღებული განათლებით. მე ამ წუთას აბიტურიენტის შვილი მყავს და ემზადება მოსწავლე რეპეტიტორებთან და სკოლაში თუ მისცემს სკოლა ამას საშუალებას, რომ ის საბაზისო საგნები, რაც მას ჭირდება, რომ ჩააბაროს მისაღებ გამოცდებზე, რა თქმა უნდა, მე თანახმა ვიქნები და ყველა მშობელი ალბათ დამეთანხმება, რომ მე-11 კლასი იყოს რეპეტიტორიუმი ეგრეთ წოდებული. მოსწავლე დაბრუნდება სკოლაში, პოზიტიური მოლოდინები გაუჩნდება საზოგადოებას სკოლის მიმართ, განწყობა შეიცვლება და რა თქმა უნდა თავისთავად ფინანსური წნეხი, რაც მშობლებს ეს თქო დადგათ აი ამ რეპეტიტორებთან ბავშვების მომზადების თვალსაზრისით ეს ჩაიხსნება. თუმცა მე-5 კოლონა ყველა ფეხის ნაბიჯზეა ჩასაფრებული და გაფაციცებით ეძებს ნებისმიერ მიზეზს, რომ განათლების ეროვნულ რელსებზე გადასვლა ნეგატიურად წარმოაჩინოს. 11 წლიან სწავლებაზე გადასვლის შემდეგ ახალგაზრდებს გაუჭირდებათ უმაღლესებში წასვლა ევროპაში, იქ სადაც ითხოვენ მინიმუმ 12 წლიან განათლებას. ან უნდა წავიდეს საზღვარგარეთ და იქ დაამთავროს. საზღვარგარეთ დამთავრება თავისთავად ან ეს მარტივია რაღაცა არ არის. ჯერჯერობით არასრულწლოვანია, მერე ფულიჟდება, მერე იქ ჩაბარება ეს მარტივი რაღაც არის, რომ მიადგენ და გამარჯვებოთ მე საქართველოსთან ვარ და ეხლა იცით 11 წლიანი გახადეს და მომიწია აქ ჩამოსულიყავი. ჩვენ მოვისმინეთ არაერთი სპეკულაციური და მიზანმიმართული განცხადება კონკრეტული დაინტერესებული რადიკალური ჯგუფების წარმომადგენლებისგან და ეგრეთ წოდებული ექსპერტებისგან, რომ თითქოს და მე-12 კლასს ვაუქმებდით, რაც რეალობას არ შეესაბამება, მათ ვისაც აქვს სურვილი რომ 12 წლიანის სასწავლო პროცესი გაიაროს, ყოველწლიურად იქნება გამოცხადებული მარტის თვეში რეგისტრაციის შესაძლებლობა, სადაც ისინი დარეგისტრირდებიან და ექნებათ საშუალება, რომ 12 კლასში გაიარონ შესაბამისი პროგრამა. კიდევ ერთი სიახლე დაწყებით კლასებში სასკოლო ფორმის შემოღებაა, რასაც სოციალური უთანასწორობის დაძლევის გარდა ამით გამოწვეული ბულინგის აღმოფხვრის დანიშნულებაც აქვს. სასკოლო ფორმებიც არის ჩვენი ერთ-ერთი ძირითადი სიახლე, სკოლის ფორმების შემოტანა, აქაც შესაბამისი კვლევები იყო, ამ ყველაფრის წინაპირობა, მათ შორის იყო გამოწვევები ბულინგის ნაწილში და არა მხოლოდ ბულინგის მიმართულებით და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ დაგვეწყო დაწყებითი კლასები. ჩვენ უზრუნველყოფთ, რომ მინიმალური ფასით მოხდეს ამ ფორმების კომპლექტის რეალიზაცია, რაც რა თქმა უნდა ასევე ფინანსურად გარკვეული შეხიდება იქნება მოსწავლეთა ოჯახებისთვის. თუმცა კიდევ უფრო მეტი შეღავათისთვის პრემიერის გადაწყვეტილებით ყველაზე დაბალ სოციალურ საფეხურზე მყოფი ოჯახები სასკოლო ფორმას პირველიდან მე-6 კლასის ჩათვლით უფასოდ მიიღებენ. თუმცა ევროკრიტიკას ესეც ვერ უძლებს. მშობელს მოუწევს, რომ ჩვეულებრივ ტანსაცმელიც უყიდოს თავის შვილს და ეს სკოლის ფორმებიც უნდა შეიძინოს. პრეტენზიები საფეხურებად იზრდება. ნაცბლოგერი თუ ფორმას უჩივის, ევროკომისარი ქვეყნის მთლიან კურსს. ჩვენ მხარს ვუჭერთ ქართულ ხალხს, მაგრამ არა საქართველოს მთავრობას, რომელიც არასწორია, არაევროპულია და ევროპისკენ არ მოდის. არ მოდის და შეეშვი, რა პრობლემაა? თავად აერჩიოს ქვეყანამ თავისი სუვერენული კურსი.
თუმცა ირკვევა, რომ Deep State-ს შიში აქვს. საქართველოს მაგალითი გადამდები არ გამოდგეს და ვასალობაზე უარი სხვასაც არ მოუნდეს, მაგალითად სომხეთს. What I've been hearing since I've been here this week in Yerevan. აი მე ახლა სომხეთში ვარ და ჩემს ირგვლივ ზუსტად ქართული ოცნების ნარატივი მესმის. ამიტომ აუცილებელია სომხეთმა იგრძნოს, რომ საქართველოს უკან მიდის და იგივე მიმართულებას ავრცელებს სომხეთსაც. Deep State-ის მოლარე და ქართულ NGO-თა მმართველი მაკეინის ინსტიტუტის დირექტორი იმაზე წუხს, რომ ქართველმა ხალხმა ბრიუსელის ლიბერალიზმს საკუთარი ტრადიციები და სუვერენიტეტი არჩია და შიშობს ამაში ახლა სომხეთიც არ ჩაითრიოს. მიმაჩნია, რომ ჩვენ საერთო ინტერესები გვაქვს და გვამოძრავებს იმ საკითხთან დაკავშირებით, რასაც ჩვენი რეგიონი და ევროკავშირი ქვია. სომხეთ ევროკავშირის ურთიერთობის კონტექსტში. ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორია ამ კონტექსტში საქართველოს ჩვენთვის. ანუ სომხეთი საქართველოს გამოცდილებას ითვალისწინებს, ხოლო აზერბაიჯანს საკუთარი ყოფნის. შიდა საქმეებში ჩარევისთვის ალიევმა USAID ტრამპამდე გაცილებით ადრე დახურა. ასე რომ ქალბატონ ლაურას შიშები რეალურია. საქართველოს აღმავლობა რეგიონისთვის მაგალითია, Deep State-ისთვის კი გავრცელების საფრთხე. და უკვე დღეს არის აშკარა, რომ განათლების რეფორმაც კიდევ ერთი ასეთი მაგალითი იქნება.